მოგესალმებით ყველას. მინდა დიდი მადლობა გითხრათ, რომ მომწანდით პრეზიდენტის სასახლეში. დღეს ჩვენ აღვნიშნავთ ჩვენი საზოგადოების ძალიან საინტერესო წევრების ღვაწს თქვენი სოფლებისთვის, თქვენი ახლობლებისთვის, თქვენი მრევლისთვის, თქვენი პაციენტებისთვის, თქვენი თანამებრძოლებისთვის. ერთ სიტყვით, საქართველოს საზოგადოების სხვადასხვა ფენებისთვის და იმისათვის, რომ თქვენ მიეცით მაგალითი, თუ რას ნიშნავს სამოქალაქო გმირობა, რას ნიშნავს სამოქალაქო სანიმუშო საქციელი. და ეს არის, რა თქმა უნდა, ბევრად მეტი, ვიდრე ცალკე აღებული ტელეგადაცემა, ვიდრე ცალკე აღებული ცერემონია პრეზიდენტის სასახლეში, თუნდაც ვიდრე ცალკე აღებული კონკრეტული სიტუაცია, რომელშიც თქვენ მოიქეცით. თითოეული თქვენგანის ქმედება, ნათელი დასტურია იმისა, რომ საქართველოში დღეს შესაძლებელია, რომ ადამიანმა არამხოლოდ სიტყვებით გამოხატოს თავის ქვეყნის და თავის გარშემო ხალხის სიყვარული, არამედ აქტიური საცხოვრებისეული პოზიციით, კონკრეტული ქმედებებით, შეიძლება სიცოცხლის რისკის ფასად, ზოგჯერ სიცოცხლის რისკის ფასად და უმეტეს შემთხვევაში უბრალოდ განსაკუთრებული ადამიანობის ფასად აჩვენოს ხვებს, რას ნიშნავს საზოგადოების წევრად ყოფნა. რას ნიშნავს, რომ შენ თავზე მაღლა აყენებდე პრინციპებს, შენ ქვეყანას, შენს ახლობლებს, შენს თანასოფლებს, თანაქალაქელებს, შენს ბავშვებს, შენს პაციენტებს. ამიტომ მე დიდხანს არ გავტანე, თითოეული თქვენგანის ქმედება არის ცალკე არსებული პლასტი და ამაზე უსაშუალოდ შეიძლება ლაპარაკი. მინდა დიდი მადლობა უთხრა შემოქმედებით კოლექტივს, ტელეკომპანია იმედის. ეს არის ზუსტად ის შემთხვევა, როცა საქართველოს ჟურნალისტიკის ძალიან მნიშვნელოვანი ჯგუფი არაუბრალოდ თქვა დაძდევს რაღაც სენსაციას, არაუბრალოდ მისდევს თქვა სატელევიზიო პოპულარობას ან კონკურენტულ ბრძოლას ცდილობს დაჯაბლოს სხვა საინფორმაციო საშუალება, არამედ ცდილობს საზოგადოებას დაანახოს გრძელვადიანი პერსპექტივა და მართლა საზოგადოებისთვის სასარგებლო საქმე გააკეთოს. ამიტომ ამ ჟურნალისტებსაც ჩვენგან ეკუთვნით, ამ კოლექტივს, ამ ჯგუფს, ამ ტელეკომპანიას, ისე როგორც ამ გადაცემის შემქმნელს, რომელიც ახლა სხვა კომპანიაშია, ყველას ერთად ეკუთვნით დიდი მადლობა. მე მინდა სამოქალაქო გმირობის ორდენებით დავიწყოთ. იშვიათად არის უცხოეთში ქვეყანა, სადაც ეს ქართული სული ამდენად ძლიერი იყოს, ქართული კვალი ძლიერი იყოს. და არის ერთი ძალიან ღირსეული წარმომადგენელი ქართული ეკლესიის, რომელიც უვლის ამ ხალხს, ამხნევებს, ჩვენ გვამხნევებს იქიდან. ღალის ქართულ მონასტრის აღდგენა მისი მთავარი ერთ-ერთი ცხოვრების მიზანია და საქმიანობა. ძალიან დიდი პატივისცემის და მართლა ქედის მოხრის ღირსია ჩვენგან, მამა ზაქარია კვიპროსიდან, რომელიც ჩამოვიდა გვესტუმრა. დიდება და მადლობა უფალს ყველაფრისათვის. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა მოუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც აქ ვრცანდება ესეთი თავდადებისათვის და ერთგულებისათვის სამშობლო სამსახურში. მაგრამ განსაკუთრებულად მინდა თქვენი მეორე ვადით პრეზიდენტობის დასასრულის ჟამს ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ აი იმ საქმიანობისთვის, რაც თქვენ საქართველოსთვის გააკეთეთ. ჩვენ როცა წავედით საქართველოდან, იყო ბნელი ქვეყანა, სადაც ყაჩაღები და თარეშობდნენ, სიცივე, არაფერი პერსპექტივა აბსოლუტურად. და თქვენ როდესაც მოუძალეთ ჩვენი ქვეყნის სათავეში, საქართველო შეიცვალა, საქართველო გაძლიერდა, აღდგა სახელმწიფო ინსტიტუტები, ჯარი ყავს, პოლიცია ყავს და სახელმწიფოს სახე გვაქვს. და რაც მთავარია, მთელი მსოფლიოს თვალში თქვენ დიდი იმიჯი შეუქმნით საქართველოს. და მე მინდა გითხრათ, მადლიერების გრძნობა ეს არის ყველაზე ერთ-ერთი დიდი ღირსება არის ადამიანისათვის. და თქვენ ეს მოახდინეთ თან უთანასწორო ბრძოლაში
გაუგონა რომში მტერთან. ეს არ არის ჩაულებრივი საქმე, რაც თქვენ გააკეთეთ, სასწაულებრივი საქმეა, რომ ასეთ პირობებში ჩვენი ქვეყანა აღადგა, გაძლიერდა და ზოგი ამბობს, რომ დაიკარგავო ტერიტორიები. მე გეტყვით, რომ ჩვენ სხვაგვარად ხედავთ, არ დაკარგულა საქართველოს ტერიტორიები. პირიქით 80% საქართველოს ტერიტორიებისა განთავისუფლდა მტრისაგან და ის 20%-იც თვით შეწევნით ძალიან მალე დაბრუნდება. და მე ძალიან გწელი გული და სული გლოცავთ ბატონო პრეზიდენტო, რომ აი ამ საბოლოო გაძლიერების და გამწვენებაში თქვენ კიდევ ერთხელ მიგეღოთ დიდი წვლილი და თუ საკითხენ ის რაც გააკეთეთ, ეს ისტორიებს გადაწყდება და გაძლიერდება და მადლობა მინდათ მოგეხადოთ ამისათვის. რაც შეეხება ჩემს საქმიანობას, ეს არაფერი არ არის, წვეთი არის ზღვაში, ეს გარკვეული მოვალეობა და იმასაც ვერ ვაკეთებ, რაც გასაკეთებელია და მაგრამ დიდ მადლობას მოგახსენებთ ამისთვის. მადლობა იმედის გუნდსაც. მადლობა. რუსულის მასწავლებელი ეჩხუმიდან, რომელიც 60 წელი ასწავლის ცაგერის რაიონის ორ სხვადასხვა სკოლაში და ცაგერში თქვენიც როგორია ფეხი ციარული, იმიტომ რომ ყველაფერი ერთმანეთს გადაშორდა, ორ სკოლაში დადის მუდმივად ფეხით. რო ასწავლოს. ეს არის სინაიდა ხამაშურიც. გუში გადავედი უკვე 94 წელიწადში. ყველასთან დიდი მადლობა ჩვენს მთავრობასთან, რომ ჩვენი შრომა დააფასა. ჩვენ ძვირფასო ხალხო, ვიბრძოლოთ, ვიშრომოთ, რათა გავაერთიანოთ ჩვენი აყვავებული საქართველო. დიდი მადლობა. თინა ბრეგვაძე, მასწავლებელი, რომელმაც ბავშვებისთვის დღის ცენტრი გახსნა და დღე-დღემდე იქ ატარებს და მათზე ზრუნავს. დიდი მადლობა მინდა გითხრათ ბატონო პრეზიდენტო თქვენ, რომ ეზოდეთ და აღფასეთ ჩვენი ღვაწლი და მოგვიწვიეთ დღეს. უნდა იცოდეთ, რომ ძალიან ძალიან გვიყვარხართ და მინდა რომ ერთხელ გვეწვიოთ ჩვენთან გორს. დღეს დილას შეუარეს სოფელ კნოლებში მადინაში უკაევას და მის მეუღლეს და მათ ვაჟიშვილს ჩავისვი ვერტფრენში და გამოფრინდით კნოლებიდან. მადინას ისტორია იცით თქვენც ალბათ, რომ მანდამალა თავის მეზობელი, რომელიც სიცოცხლეს აი ფილმებში როგინახავთ, ისე ავტომატები დაადგენდა, უთხრეს რომ თუ ვინმე აღმოგიჩინეთ, ხო იცით რომ შენც მოკლავთ. მან გადაარჩინა ის უბანი დაწვას, იმიტომ რომ თვითონ გადაუდგა ყველაფერს და დღეს ვლაპარაკობთ გზაში, თავის მიწა აღარ აქვს, თვითონ ის მიწა რომელიც მათ დაურიგდეთ, იქ ვეღარ შედიან. ვეღარ შედიან ისე როგორც ვეღარ შედის 10,000-ობით ოჯახი, რომელსაც ეს მიწა აქვს დარიგებული ამ ბოლო მოვლენების გამო. ვერ შედიან მიწაზე, ვერ შედიან საძოვრებზე. ყავთ ორი ძროხა, რომლის გამო 7-7-7-ლიან ოჯახს ჩამოართვეს სოციალურ დახმარებათ ებერვალში. ამ ძროხებსაც ვერსად ვერ აძოებენ, იმიტომ რომ ერთ მხრივ იქიდან ოკუპანტებმა ჩაუკეტეს გზა. მეორეს ხრივ ეს ძროხები ყავთ და ამ ძროხების გამო დახმარებას ვეღარ იღებენ. მას დაეხმარა მისი წარმომავლობა და მისი ცოდნა ოსური ენის და ამის მეშვეობით გადარჩენ მის გარშემო ის ხალხი, ვინც არ იცოდნენ ოსური და მაგრამ ვინც იქ ცხოვრობდნენ. მე ოსური ჩემი დიდი არ არის, მაგრამ მინდა ხალხო მადინას უთხრა სამი სიტყვა ოსურად. ეს და ვარზენ, რაც ისევ ძალიან მიყვარხართ. დან ცნობილი ქირურგი შოთა ჯაფარიძე, რომელიც უბრალოდ მართლა მაგარი ექიმი კი არ არის და არამედ არის ასევე ის ადამიანი, რომელიც ძალიან დიდ საქველმოქმედო სამუშაოს აკეთებს მე და დაკარგულ ბავშვებს. ეს დიდი საქმეა, აქ რო ხედავ ხალხს, ჩემზე მეტი ნამდვილი გმირები, ჩემი კოლეგაზის, ჩემ გვერდზე მართლა გმირი ექიმი და მე პირველ რიგში ასევე მინდა დიდი მადლობა უთხრა ბატონ პრეზიდენტს ჩვენი მოწვევისათვის და ეცნებით ყოველთვის ვემსახუროთ ჩვენ ქვეყანას. ჩიკაგოში მცხოვრები ქართველი ექიმი ნევროპათოლოგი, რომელიც მუდმივად ჩამოდის საქართველოში და მე ვიცნობ მის საქმეს, კონსტანტინე ძამასშვილი ძალიან მაგარ საქმეს აკეთებს.
უაღრესად დიდი მადლობა აი ამ დიდი დაფასებისთვის. დიდი მადლობა იმედის ტელევიზიას, უაღრესად დიდი მადლობა პრეზიდენტს. ჩვენ თავს მივიჩინებთ, ეს არ არის ჩემი ჯილდო, ეს მე მიმაჩნია ყველა იმ ხალხის ჯილდოა, ვინ ჩემსავით ცხოვრობს საზღვარგარეთ და ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა წინ წავიდეს და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ მომავალშიც, რომ ეს ასევე გაგრძელდეს. აი როგორც ჩვენ ამ ბოლო 10 წლის განმავლობაში ვნახეთ, საქართველო ვითარდება, დიდდება. ჩვენ გავაგრძელებთ ყველაფერს იმისთვის, რომ ისევ კარგად იყოს, წინ მიდიოდეს. და უაღრესად დიდი მადლობა ბატონო პრეზიდენტო, ჩვენ ყველაფერი ვიცით, შორიდან უკეთესა ჩანს ყველაფერი და კარგად იყავით, იცოცხლეთ და დიდი მადლობა. დიდი მადლობა ყველაფერს და მადლობა რომ მოგწერთ. ნორვეგიელი საქართველოს დიდი მოამაგე, რომელიც ჩვენ სიმღერის ფენომენზე დისერტაციას წერს, სვენ ვოგე. How are you, sir? ეს ძალიან დიდი სტიმულია ჩემთვის და ეს არის მართლა ყველა ქართველს და ყველა უცხოელს, რომ სულით და გულით მღერის ქართულ ხალხურ სიმღერას და სულით და გულით ყველაფერი უნდა გააკეთო, რომ ქართული ხალხური სიმღერა დაარჩეს და გააგრძელოს საქართველოში და საზღვარგარეთ. დიდი მადლობა. გურული აქცენტიც უშოვია სადღაც. იაპონელი ენათმეცნიერ, რომელიც მეგრულ, ლაზურ, სვანურ, აფხაზურ და წოვაცუშურ ენებს და დიალექტებს საუბრობს. იასუფი როკოჯიმა. ეს ჯილდო ჩემთვის მართლაც ძალიან უზარმაზარი დიდი პატივია და სტიმული იმისთვის, რომ კიდე უფრო მეტი უნდა ვიმუშაო და ყველას ისურვებს წარმატებებს. ეხა ორი უცხოელი გამოვიდა, ნორვეგიელი და იაპონელი, ორივე არის ურთულესი ენა, თუ ვიცით. და ესეთი გამართული ლიტერატურული ენით ჩვენ პარლამენტში მათ ნამდვილად არ შეუშვებდნენ დარწმუნებულად. საპატრიარქოს მებაღე გიორგი აბულაძე, თავისთავად საპატრიარქოში ბევრი რაღაცა ხდება გამწვანების კუთხით, მაგრამ გიორგი თელ თავის ხელფას ახმარს, მიუსაფარებს, უპოვარებს ადამიანებს, რომლებსაც ჭირდებათ. ნამდვილად მოგესალმებით. მადლობას მოახსენებ თქვენ ბატონო პრეზიდენტო, რომ სიტყვას დიდ რამეს ნიშნავს და გაიხარებ. სადახლოს აზერბაიჯანის სკოლის ქართულის მასწავლებელი შორნა ხუხუა, კიდევ ერთხელ რომ ჩვენ ასობით ყავს ასეთი, მაგრამ შორნა შედარებით უფრო დიდი ხანია მუშაობს და თუმცა ახალგაზრდა და თქმოდა და ძალიან მაგარ საქმეს აკეთებს, იმიტომ რომ ეს არის ქართული სახელმწიფოს ერთ-ერთი მთავარი აგურო. ჩემთვის დიდი პატივია, რომ ეწოდებოდეს გმირი ამდენ გმირ შორის. მე ვთვლი, რომ მასწავლებ და ალბათ ყველა თვლის, რომ მასწავლებელი ქმნის ქვეყნის და ერის მომავალს. და როდესაც მასწავლებელი ფასდება, როდესაც მასწავლებელს ადევს ის ფასი, რაც მას ეკუთვნის, მაშინ სახელმწიფო განვითარების სწორგზაზე დგას. მე ჩემს ჯილდოს უგძვნი მამას, რომელიც გახლავთ პედაგოგი და ყველა მასწავლებელ საქართველოში. დიდი მადლობა. ენტონი დევიდ ჰანმერი, რომელიც არის სვანეთში ჩასახლებული და სვანურ მეურნეობაში ჩართული ბრიტანელი, მოკლედ გასვანებული ბრიტანელი. ნახეთ როგორ მოდის, აი დააკვირდით, ესე ბრიტანელები არ დადიან. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის იმედს, პრეზიდენტს და ჩემ მეუღლეს და მთელ სვანეთის. თქვენ ჩემი გმირები ხართ და დიდება უფალს, დიდი მადლობა. კაპიტონმა ანა მიქაძე ჩიკვაიძემ მთელი საქართველოს შემოერა და აღმოაჩინა 100-ზე მეტი ყველის სახეობა საქართველოს. მე დამაგვიანა დღეს ამ შეხვედრაზე. ცოტა პოლიტიკურ განცხადებას ვიტყვი. მინდა ისეთ საქართველოში ვცხოვრობდე, სადაც პრეზიდენტები ელოდებიან ჩემნაირ უბრალო ადამიანებს. ირაკლი ჯულაკიძე, ბიოლოგი,
სპალეოლოგიაზე, პალეონტოლოგიაზე უსასყიდოდ ატარებს კვლევებს და აქვს ძალიან ბევრი საინტერესო აღმოჩენა. ეს სხვა შორის ეს სფერო, რომელიც საქართველოს ძალიან საინტერესო. არც ვერ ველოდებოდი დაჯილდოებას, უღრესი მადლობა. ჩვენ ტობა ვარცხელზე შეხვდით ერთმანეთს, შემდეგ ყაზბეგი დაიპყარით თქვენ და ჩვენ გვინდა დაგპატიჟოთ ერთ ძალიან სერიოზულ აღმოჩენაზე, სადაც ცხრა ჯვარზე ტყიბულის რაიონში გვაქვს ერთი გამოქვაბული, რომელიც გამოუკვლეველია და არის ძალიან სერიოზული და მოხარული ვიქნებით, თუ თქვენ ჩვენთანაც აღმოჩენა. რთულია წამო. რთულია. მაშინ წამო. მართლა შევხვდა კლუბი 1-0 იქ რომ მიდიოდით ტობავარჩხიზე, რომელიც ულამაზესი ადგილია თავისთავად. ეხა ვიღაცას გონია, რომ ძალიან მოცილი ვარ, თუმცა ბოლო წელიწად შედარებით მოცილი ვარ, უნდა ვთქვა პირდაპირ, მაგრამ ნუ სინამდვილე რომ ვთქვი, უფრო სერიოზულად რომ ვისაუბროთ, ამ მოგზაურობებით ეს რაც კლუბები აკეთებენ, ჩვენ პოპულარიზაციას უკეთებთ საქართველოში ტურისტს. და საქართველოში ტურისტის პოპულარიზაცია ნიშნავს ძალიან ბევრი ახალი ხალხის ჩამოსვას, ფულის დახარჯვას, ხალხისთვის ხელის გამართვას და ბოლოს ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების გარანტია მსოფლიო რუკაზის დასამკვიდრებლად. თომას ჰოიზერმანი, ეს არის ორმაგი მოქალაქე, შვეიცარი ქართველოლოგი. ორმაგი მოქალაქეობის არამხოლოდ იმას ვაძლევთ მედალს, არამედ ორმაგი მოქალაქეობის შესახებ გადაწყვეტილებას ეხლა გადმოცემთ. ბატონ თომას. ბატონ. აბა? ამაღი ვარ და ბედნიერი, რომ საქართველოს ვემსახურები და თქვენ ძალიან მადლობელი ვარ, ძალიან მოხარული ვარ, რომ ამ დოკუმენტზე თქვენი ხელმოწერაა. დიდი მადლობა. ეს ბატონ თომას, ახლა ჩვენ ყავს ქვეყანაში ბევრი ეთნიკური უმცირესობა, იცით ეს ეთნიკური ჯგუფები, შვეიცარული ეთნიკური ჯგუფის უმცირესობა გვიჩნდება, ეს კარგია, თან ქართულად კარგად მოსაუბრე და ეს არის ყველა სხვა ეთნიკური ჯგუფებისთვის ნიმუში, რა თქმა უნდა. ფერეიდნელი ქართველი საით მულიანი მაგარი კაცია, სხვა შორის ძალიან ბევრს აკეთებს იმისაც, რომ ჩვენი ხალხი ფერეიდანში მე არასოდეს დამავიწყდება ეგ ჩასვლა, შემოუმტკიცეს და დაუკავშირდეს ხალხს საქართველოს. დიდი მადლობა საით ყველაფრისთვის. მე არასოდეს არ დამავიწყდება ის უბედნიერესი წამები და წუთები, როცა თქვენ ჩამოვბრძანდით ფერეიდანში. უღრმესი მადლობა. ყველა ეს ბიოგრაფია არის ინდივიდუალური და ძალიან საინტერესო. მართლა ძალიან საინტერესო. და აქ თქვენ არც და ძალიან მადლობელი ვართ, რომ ამდენი მოხვედით. იმიტომ რომ მართლაც აი რას ნიშნავს ენთუზიაზმი და ისე ბევრი თქვენგან ჩამოვიდა შორეული სოფლიდან, თქვენ ბევრი თქვენგანს უჭერს გადადგე, ბევრი თქვენგანს ძალიან ბევრი მატერიალური და სხვა საკითხის პრობლემები აქვს. მაგრამ თქვენზე დგას ეს ქვეყანა. აი ესეთ ბევრ გაჭირვებულ თავის პრობლემებს ქონე, ზოგჯერ უსახკაროს, ზოგჯერ ხშირ შემთხვევაში უხელფასო და უსაქმებელ, მაგრამ პატრიოტ ქმედით ადამიანზე.